დიდი მარხვის მეხუთე შვიდეულის სამშაბათი დღის საკითხავნი, ძველი აღთქმა, წიგნი დაბადებისა, თავი მეთხუთმეტე, მუხლები პირველი თხუთმეტი. ამაბების შემდეგ უფლის სიტყვა გამოეცხადა ხილვაში აბრამს: ნუგეშინი აბრამ, მე ვარ ფარი შენი, დიდზე დიდი იქნება შენი ჯილდო. უთხრა აბრამმა: უფალო ღმერთო, რა უნდა მიბოძო? უშვილოდ გადავდივარ, ჩემი სახლის მოურავი დამასკოელი ელიაზარია. კვლავ უთხრა აბრამმა: შთამომავლობა არ მოგიციე ჩემთვის და აჰა, ჩემს სახლში შობილი ყმა უნდა გამიხდეს მემკვიდრე. კვლავ გამოეცხადა უფლის სიტყვა: არ იქნება იგი შენი მემკვიდრე, ხოლო შენი წიაღიდან გამოსული იქნება შენი მემკვიდრე. გარეთ გაიყვანა და უთხრა: ახედე ცას და დაითვალე ვარსკვლავები, თუ შეგიძლია მათი დათვლა. მერე უთხრა: ამდენ იქნება შენი შთამომავლობა. ერწმუნა უფალს, ხოლო მან სიწრფელეში ჩაუთვალა ეს. უთხრა: მე ვარ უფალი, რომელმან გამოგიყვანე ქალდეველთა ურიდან, რომ დასამკვიდრებლად მოქცე ეს ქვეყანა. უთხრა აბრამმა: უფალო ღმერთო, როგორ მივხვდე რომ დავიმკვიდრებ? უთხრა: მომიყვანე სამი წლის ხბო, სამი წლის თხა, სამი წლის ცხვარი, გურიტი და მტრედის ხუნდი. აიღე ეს ყველაფერი, შუაზე დახლიჩე და ერთმანეთს მიუწყო ნახლეჩები. ოღონდ ფრინველები არ დაუხლიჩავს, დააცხვნენ სვავები მძორებს, მაგრამ მოუგერია ისინი აბრამ. მზის ჩასვლისას ძირქუში დაეცა აბრამს და ჰა, დიდმა შიშმა და წვდიათმა მოიცვა იგი. უთხრა უფალმა აბრამს: იცოდე, თქმულად იქნება შენი შთამომავლობა სხვის ქვეყანაში, დამორჩილებული და დაჩაგრული ეყოლებათ 400 წელს. იმ ხალხს კი, ვისი მორჩილნით შეიქმნებიან მე გამსჯი, შემდგომ ამისა დიდძალი ქონებით გამოვლენ უკან. შენ კი მშვიდობით მიუხვალ შენს მამაბაბას, ტკბილ სიბერეს მიწევნული დაიმარხები. წიგნი იგავნი სოლომონისა, თავი მეთხუთმეტე, მუხლები შვიდი ცხრამეტი. ბრძენთა ბაგენი ცოდნას ავრცელებენ, ბრიხვთა გული კი ასეთი არ არის. ბოროტეულის მსხვერპლი სიბილწია უფლის წინაშე, წრფელთა ლოცვა კი სათნოა მისთვის. ბოროტეულთა კვალი სიბილწია უფლის წინაშე, სიმართლის მიმდევარი კი უყვარს. კაცრი სასჯელი აქვს გზის მიმტოვებელს, ფხილების მოძულე მოკვდება. შავეთი და ქვესკნელი უფლის წინაშეა, მით უფრო გულები ადამის ძეთა. ქარაფშუტას არ უყვარს თავისი მამხილებელი, იგი ბრძენ კაცებთან არ წავა. მხიარული გული სახისაც ახარებს, გულის წუხილისას სულიც იტანჯება. გონიერი გული ცოდნას დაეძებს, ბრიხვთა პირი კი სისურველით საზრდოობს. უკეთურის ყველა დღე ბოროტია, გულკეთილის კი მუდამ ხინი აქვს. უფლის მოშიშებით მცირეს ქონა უმჯობესია, ვიდრე დიდძალი განძი მოუსვენრობაში. უკეთესია წვანი ლეული საზრდო და სიყვარული, ვიდრე ნასუქი ხარი და სიძულვილი. ფიცხი კაცი ცილობას ტეხს, სულგძელი კი დავას აცხრობს. ზარმაცის გზა ეკლიანი ღობის მსგავსია, გულმართლის სავალი კი მოსწორებულია. წიგნი ესაია წინასწარმეტყველისა, თავი 40, მუხლები 18, 31. ვის მიამსგავსებს ღმერთს და რომელი მსგავსებას დაუყენებ გვერდით? ხელოსნის ჩამოსხმულია კერპი, ოქრომჭედლისაგან ოქროთი დაფერილი და ვერცხლის შიბებით შემკული. ვისაც ენანება ეს შესაწირავი, ულპობელ ხეს ირჩევს და ეძებს მარჯვეოსთას ისეთი კერპის გასაკეთებლად, რომ არ ბარბაცევდეს. ნუ თუ არ იცით, ნუ თუ არ გსმენიათ, ნუ თუ არ გემცნოთ დასაბამიდან, ნუ თუ არ გაგიგიათ ქვეყნის დაფუძნებიდან, ის ზის მიწის კამარაზე და მისი კვიდრნი კალიებს გვანან. გაფინაცა მსუბუქი ქსოვილივით და კარავივით გაშალა საცხოვრებელად. არარაობად აქცევს მთავრებს, არაფრად აგდებს ქვეყნის მსაჯულებს. ის იყო დაინერგნენ, ის იყო ჩაითესნენ, ის იყო მიწაში ფესვი გაიდგეს, რომ დაუბერა მათ და გადახმენ ჩალასავით, გახვეტა ისინი ქარიშხალმა. ვის შებადარებს რომ გავუტოლდე, ამბობს წმინდა. ზეცად აღაპყრით თვალნი და შეხედეთ, ვინ შექმნა ესენი. მან, ვისაც სათვალავით გამოყავს მათი მხედრობა, ვინც სახელდებით უხმობს მათ ყველას, არავინ დააკლდება ძალამოსილს და ყოლაძლიერს. რატო ვამბობ, იაკობ,
დარატომ ლაპარაკობ ისრაელ, დაფარულიაო ჩემი გზა უფლისაგან და ღვთისაგან განუკითხავიაო ჩემი სამართალი, განაარიცი, ნუ თუ არ ხსმენია, მარადიული ღმერთია უფალი ქვეყნის კიდეების შემქმნელი, არ იღლება და არ იქანცება, მიუწვდომელია მისი განგება. ის აღონიერებს დაღლილ დაქანცულს და უძლურ ძალას მატებს, იღლეებიდან ჭაბუკები და იქანცებიან, მაგარი ვაჟკაცები ემხობიან. უფლის მოსავნი კი განიახლებენ ძალას, არწივივით გაშლიან ფრთებს, გაიქცევიან და არ დაიღლებიან, ივლენ და არ დაიქანცებიან.